საქმე ის არის, რომ თუ ჰაიდეგერს დაუჯერებთ, რომ ყოფიერების დავიწყება არის ბერძნული ფილოსოფიის ყველაზე დიდი ცოდვა და შეცდომა, მაშინ ის სინამდვილე, რომელშიც მოხდა გამოქვაბულიდან გამოსული ადამიანი, ისიც არაა იდეათა სინამდვილე. რატომ? უბრალო მიზეზის გამო, რომ თავად ჰაიდეგერის აზრით ალეთეია, ესე იგი ჭეშმარიტება, ეს არის თავისთავად ყოფიერის გამომჟღავნება, ესე იგი ა და ლეთოს, ესე იგი დაფარულის გამოაშკარავება, მაგრამ გამოაშკარავება როგორ? დაფარულად გამოაშკარავება. ესე იგი აბსოლუტური აშკარავდება რაში, ვთქვათ, აი ამაში, ამ მაგიდაში, ყველა ჩვენში. რაღაცნაირად ისინი ჩვენთვის დასანახად რომ აქცევენ თავის შინაგანს, აი ამ ჩვენთვის დასანახს ჩვენ უწოდებთ თავისთავად ყოფიერ სინამდვილეში. ისინი ჰაიდეგერს ასე აქვს, თავის თავს აცხადებენ დაფარულად. აი ეს დაფარულიდან უნდა გავიგოთ ჩვენ თავისთავად, თავისთავადი რეალობა რა არის. აქ ჰაიდეგერს ეს მითი ჩემი რწმენით მოხმობილი აქვს იმისათვის, რომ მარტო პლატონი კი არ გაიგოს, გაარკვიოს როგორმე რა მოხდა სადღაც კულტურის წარმოშობის სიღრმეებში, როდესაც გაიყო ერთმანეთისაგან აღმოსავლეთის და დასავლეთის კულტურა. რას ნიშნავს, რომ გამოვიდა ადამიანი გამოქვაბულიდან და ის ხედავს ზეს და ყველაფერს ნაწილად ხედავს. ესე იგი, ის დადგა უხეშად, რო ვთქვათ, მათემატიკის ნიადაგს. მას წამს, რომ რაც ნათელი და გასაგებია, ის არის ჭეშმარიტი, რაც ნათელი და გასაგებია, ის მათემატიკურ დებულებებში მოექცევა, რაც მათემატიკურ დებულებებში მოექცევა, ის სინამდვილე გათვალისწინებადია და გადამწყვეტ მნიშვნელობას იღებს რა? შემეცნება, მათეზის მათემატიკა და ამის საშუალებით გაბატონება ამ სინამდვილეს. ეს არის ტექნიკის წინა პლანზე წამოყენება. აი ამ მითში ეს ჩანს. ჰაიდეგერი ამბობს, რომ ეს პლატონთან არის, მაგრამ შემდეგ სხვა წერილებში ამბობს, ეს უფრო ადრე იყო, თითქმის მთელ ბერძნულ ფილოსოფიას აბრალებს ამას. და საფუძველი თუნდაც ის რომ შეიძლება იყოს, რომ მეცნიერება და მათემატიკა ბერძენისთვის იყო ერთი და იგივე. ეს იყო მათეზის, ქართულად კატენი თარგმნელები ამას თარგმნიდნენ ზედმიწევნულობა. ზედმიწევნულობით გაგება იმისი, რაც თავისთავად არის. ხლა ალბათ საინტერესოა, ჰაიდეგერს ისევე როგორც შოპენჰაუერს, თუმცა რატომღაც არ უყვარს ჰაიდეგერს შოპენჰაუერის ხსენება, უნდა რაღაცნაირად აი ეს დარღვეული კავშირი აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის აღადგინოს. ეს ჰაიდეგერთან ჩანს აგრეთვე მის ყოფილ სტუდენტებთან მიმოწერაში. მისი ზოგადი პოზიცია ასეთია, რომ აი პირველადი რო იყო, აი მითოლოგიური, პირველ მითოლოგიური სამყარო იყო საერთო აღმოსავლეთისთვის, დასავლეთისთვის, რომელთაც ჰქონდათ ისეთი არსება, რაც გამოიხატა ანაქსიმანდრეს დებულებით. ეს დებულება ერთადერთია, რომელიც შემორჩა პირველი ფილოსოფოსებიდან კაცობრიობას. დებულება ალბათ გახსოვთ ყველას, აპეირონიდან რო წარმოიშვა ყველაფერი, ზუსტად სიტყვები ასეთია: რისგანაც წარმოიშვება ყველა საგანი, მასვე უბრუნდება, და რაც მთავარია, უბრუნდება იმიტომ, რომ დაიღუპოს. ესე იგი, წარმოშობა ნიშნავს კონკრეტიზაციას, აბსოლუტურიდან გაჩნდა კონკრეტული, მაგრამ კონკრეტულად ყოფნა უკვე ცოდვა არის. და ცოდვა ისჯება სამართლიანად.
უკან უბრუნდება დროის წესრიგის მიხედვით. კატა თუ ხრონი ტაქსის. დროის წესრიგის. აქ ძალიან არსებითად შემოდის აზროვნებაში დროის გაგება და აი ეს წრი არის ეგ. აპეირონიდან ესე უსაზღვროდან წარმოიშვება რაღაც განსაზღვრული საზღვრითი და კონკრეტულობა, განსაზღვრულობა ნაკლოვანია. სხვა შორის, მთელი ბერძნული ფილოსოფია მართლაც ამას მიიზდებს, რომ კონკრეტულობა და განსაზღვრულობა უფრო მაღლა დგას, ვიდრე განსაზღვრულობა. და შეიძლება ითქვას, რომ ეს ძალიან ნათლად გამოჩნდა პირველად პირველი დიდი გულმოთმეტყველი და მათემატიკის ფილოსოფოსის პითაგორასთან, აი თუ მისი კატეგორიათა ცხრილი გასულ, დადებითი ცხრილები არის განსაზღვრულობა, სინათლე, გარკვეულობა და უარყოფითი არის გაურკვეულობა და ასე შემდეგ. კოსმოსი და ქაოსი. კოსმოსი, კი. ესე იგი, ჰაიდეგერს უნდა აი ეს დაცილება აღმოსავლეთის და დასავლეთის კულტურის ახსნას ბერძნული ფილოსოფიის თუ ანაქსიმანდრიდან დაწყებული არა, ყოველ შემთხვევაში პლატონის ამ მითიდან მაინც, რომ ამით იწყება ტექნიკის კულტურა, ტექნიკის საუკუნე, რომელმაც მიგვიყვანა აი ტექნიკური სტიქერეს, აი ჰაიდეგერ ტექნიკა და მოგვიგნებაში ის ამბობს. მიგვიყვანა იმაზე იქამდე, რომ ფლობთ, ასე ვთქვათ, ამ სინამდვილეს, მაგრამ შემდეგ ჰაიდეგერის ყოფილი მიმდევრები და მოწაფეები, ხორკაიმები და ადორნო იტყვის, რომ ეს არის განმანათლებლობის დიალექტიკა. მიგიყვანა, მაგრამ სანამდე მიგიყვანა. ესე იგი, გამოიგონე ატომური ბომბი, შენი უბედურება არის. აქ, ასე ვთქვათ, ჩაწვდი გენეტიკას, კიდე მეტი უბედურება. ასევე, ვთქვათ, კიბერნეტიკაზე შეიძლება ითქვას. ესე იგი, ჰაიდეგერს უნდა იმის თქმა, რომ აუცილებელია გაერთიანება აი იმ მთლიანობის, რომელიც აღმოსავლეთმა შეინარჩუნა, მე ვერ გეტყვით ეს როგორ და რამდენად შეინარჩუნა აღმოსავლეთმა, მაგრამ რატომღაც ასე ეგონა ჰუმბოლდტს, ასე ეგონა შოპენჰაუერს და ბევრ სხვა დიდ მოაზროვნეს, რომ აი ტექნიკური ორიენტაციით ევროპამ დაკარგა თავისთავად საგნების ხედვა. ხოდიშ მე რამდენი მაგ დრო ესე იგი გამოქვაბულის მითი ვამთავრებ მე არის ასე ვთქვათ ევროპული ცივილიზაციის ძირითადი ნაკლის ჩვენება და იმის ჩვენებაც რომ რაციონალიზმი ევროპული რაციონალიზმი და ჰაიდეგერის სიტყვებს გეტყვით არის დამოუკიდებლად აღებული სახიფათო გზა, თუ ის არ დაუბრუნდა თავის საწყისებს. ესე იგი, უნდა მოხდეს ხელახლა გაერთიანება იმისი, რაც ერთიანი იყო. Ну, მე კვლავ ვიმეორებ, რომ არის ამითის უამრავი ინტერპრეტაციები, ყველას გარკვეული ღირებულება აქვს, მაგრამ ის რაც ჰაიდეგერმა თქვა, მან მე-20 საუკუნის განსაკუთრებით მეორე ნახევრის აზროვნების ცენტრში დააყენა სწორედ ეს პრობლემა. ეს არის